მინდა ვუსურვოთ ჩემს საყვარელ რადიო იმედს ნიკოლას. რადიო იმედი 105 და 9-ზე ყოველთვის განსაკუთრებული რადიოსადგურია, რომელსაც ძალიან დიდი ისტორია აქვს. დღეს მას 17 წელი შეუსრულდა, უფროს დაბადების დღეა 17 დეკემბერს რადიო იმედი გახდა. 17 წლის და 24 საათიანი ბადე თქვენ გაძლევთ შესაძლებლობას, რომ ყველა ინტერესის მქონე ადამიანმა მოისმინოს მასთვის საჭირო, საინტერესო, დროული და რაც თავარია ობიექტური ინფორმაცია და ამიტომაც არის ბაზარზე განსაკუთრებული რადიო იმედი, რომელიც მე სუბიექტურად მიყვარს, იმიტომ რომ 10 წელზე მეტია, 12 წელი ამ რადიოში ვარ და მართლა რაღაც ჩობლიური განცდამა გულოცავ ყველას, ვისაც ერთი დღე მაინც უმუშავია რადიო იმედში. მოდით ახლა ვნახოთ სიუჟეტი. მოგესალმებით, მე ვარ შორნა ბეგეშვილი. რადიო იმედი პირდაპირ ეთერში გრძელდება. ძალიან საინტერესო. მოგესალმებით, დადგაოთ ხშაბათი. დიდი მშვიდობა კვლავ მოგესალმებით. ქრონიკა FM. ირმა ებრალიძესთან ერთად. 16 საათი ახალი ამბები პირდაპირ ეთერში ბრუნდება რადიო იმედი. FM 105 და 9-ზე მნიშვნელოვან ამბებს თქვენთვის ნაცნობი ხმების საშუალებით უკვე 17 წელია ისმენთ. რადიო იმედი საინფორმაციო ფორმატით 2001 წლის დეკემბრიდან მოუწყებლობს. რადიო სტაჟიანი წამყვანები ფიქრობენ, რომ მათი წარმატების საიდუმლო მსმენელებისა და საქმისადმი ერთგულებაა. მე ვაყება ის, რომ რადიო იმედში მუშაობ და როგორც ამბობენ, არხის ხმა ხარო და ძალიან მეამაყება რომ აქ ვარ. მე უკვე 12 წელია მუშაობ რადიო იმედში და აი ამაზე საყვარელი სივრცე ძნელად მოიძებნება. ჩემთვის არის მსმენელისგან წამოსული ემოცია, მათი გამოხმაურება ყველაზე მნიშვნელოვანი, ამიტომ ეს არის პულსი, როდესაც საზოგადოების მაჯის ცემას ვისმენ ყველაზე კარგად. მიხარია რომ ყოველდილით ჩემს მსმენელს ვესალმები და უყვები ახალ ამბებს. მე იცით დარჩა რომ ეთქვა. ყველაზე ვრცელი დაფარვის ზონით დილის დღისა და საღამოს არხის ეთერში რადიო იმედის მსმენელს არაერთხელ მისცემია საშუალება ახლოს გაიცნო ცნობილი, წარმატებული და მათთვის საყვარელი ადამიანები. დაწყებული ოტია იოსელიანით და მუხრან მაჭავარიანით, დამთავრებული რომელი ერთი შეიძლება ვთქვათ, სოფი კოჭიაურელით და ანა კალანდაძის, ყველანი იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები და მე მიამაყება რომ ესეთი ფონდი შევქმენით. დღესაც მე და ბატონი ელდარი ვსაუბრობთ მის გენიალურ ფილმებზე. ამიტომ ულოცავ ჩემს საყვარელ რადიო იმედს დაბადების დღეს და უსურებ რომ აი ესეთი წარმატებული, ესეთი ხრებში გამართული და ესეთი მაგარი იყოს კიდე ძალიან დიდხანს. მე ვიცი რომ არაჩეულებრივი კარგი გადაცემებს აკეთებს რადიო და მე უსურვებ მას წარმატებებს და ყველაფერს სიკეთეს და ბედნიერებას. ძალიან მშვიდობის, მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგესალმებით, ძორბაზო მეგობრები. მოგესალმებით. ისმორიგი სპორტული გამოშვება ჩვენ სტუდიაში თამარ კირკიტაძე. ჩვენ ვუსმენთ ერთმანეთს. რადიო იმედი, რომელსაც აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ჩათვლით საქართველოს მთელ ტერიტორიასა და საზღვრებს მიღმაც უსმენენ, ასაკის მატებასთან ერთად მსმენელს სიახლესაც პირდება. ჩვენ მუშაობას დილის 7 საათზე ვიწყებთ და ღამის 12 საათის ჩათვლით ვართ პირდაპირ ეთერში. მიუხედავად იმისა, რომ კონტენტი საკმაოდ მრავალფეროვანია, მსმენელს კიდევ აინტერესებს რიგი თემები, რომლის დაფარვასაც სწორედ მომავალი წლისთვის ვაპირებთ, ასე რომ კიდევ უფრო მეტი კომუნიკაცია იქნება მსმენელსა და რადიოს წამყვანებს შორის უკვე მომავალი წლისთვის. ის რომ მსმენელთან და სტუმრებთან კომუნიკაცია რადიოსთვის უმნიშვნელოვანესია, ოქროს დაბადების დღის აღსანიშნავ საღამოზეც შესამჩნევი იყო. რადიო მარა საკუთარი თავი არამედ მსმენელები დაასაჩუქრა. დღევანდელი საღამო არის ჩემთვის აი თბილი მოსაგონარი დღესასწაული, რასაც ჩვენი მეგობრები ყოველთვის გთავაზობენ ხოლმე. რადიო ყოველთვის განსაკუთრებულად ხიბლავდა, სხვანაირი კონტაქტი გაქვს მსმენელთან. წარმატებას ვუსურებ დღეს რადიო იმედს, 17 წელი საკმაოდ დიდი მნიშვნელოვანი თარიღია და წარმატება ყველა თანამშრომელს და დიდი რეიტინგი. რადიო იმედს ვუსურებ წინსვლას, ნომერ 1 რადიოთ ქცევას უახლოეს მომავალში და ამისგან ჩვენ შორს არ ვართ და ყოველგვარ წარმატებებს, რაც დაკავშირებულია ამ ახალ 2019 წელთან. რადიო იმედის ისტორია გრძელდება. ამიტომ 17 წლის შემდეგაც მოიგე დრო, გაიგე მთავარი.